გამარჯობათ ხალხო, ესე იგი დღეს ვართ ცოტა უცნაურ და უცხო საიტზე, ჰელკეისზე. ხოდა ვაფშე არაფერი არ ვიცი, საერთოდ აბსოლუტურად არაფერი არ ვიცი აქ და მინდა თან გაჩვენოთ, თან პირველ რიგში გეტყვით, ვინც შეტანას დააპირებთ დეპოზიტის ჩემი პრომო ლინკით, ჩემი პრომო ლინკით კი არა და ჩემი პრომო კოდით, ანუ Akebstar, როგორც არ ხსენაწერია. 10% დაგემატებათ, რა ისოთ რეფილს დააწყობით. აქვე შეიყვანთ აგერ პრომო ლინკს, ეპლის მისცემთ და მორჩა. დანარჩენს ნახავთ, მოვიგებთ და წავაგებთ ვიდეოში. $52 ინთ ვიწყებ, არ მაინტერესებს რა. საიცხმა რა აქ? ვიცა? Next sound. Oh shit. $27, კაი, ეს დავიტოვოთ. Upgrade. აა, ორი upgrade-ი. მეცე როგორი upgrade-ია? 55-დანი სიტყვაზე. ვიცა, ეს სიტყვაზე და upgrade. Oh, why me? მეთქი პირველი მეტავა upgrade. კაი, upgrade-ი არის, რაც თავია, გამისწორდა. აა, ესე იგი, მოდი ვნახოთ, აი ეს ლამაზად არა, ეს ნახოთ. და გავხსნათ 5. აა, აქ შეგიძლია გახსნა 10 ცალიც. Oh shit. Oh shit. Oh shit. Oh. Oh shit. დანი? $84. კაი. Ну, წაგებაში არ წავსულ 4-ად შორის. რაღაც ისე არის. წაგებაში რო არ მინიხარ ხოლმე, ჩემთვის უცნაური არის ამ იმაში. ყოფებში იქნება რომ მეჩვეული ცოტა რთულია ყოფები და იმ საიტზე. ასე? $42 წაგებაში კიდე არ წავედით. 8000 ონლაინია საიტზე. ერთ-ერთი ტოპ საიტია, რა ვიცოდეთ, რაღაც ისეთი არ გეკონოთ, ერთ-ერთი საუკეთესო საიტია მსოფლიოში. ვაიმე, დანასად ჩაუარა. გონდა ყოველი დაღერს. $104 დაჟი მოგებაში გავედით, ხო არ მიღოდავებითო. ჯერ წაგებაში არ წავსულოთ. მოდი ვნახოთ, აი ეს, აუკეი სარტენდი როგორ მევასება. აუ ძალიან კაი სკინებიდოს. მოდი გახსნათ $100 4 ცალი. ხო, რამე დაისრულეთ. ხო, ხო, ხო. $8 ამის და დავადეთ. დავაი 2 ცალი. ხო. ვიცი რომ დააგდებს, ვიცი რომ დააგდებს. ხო. აი მე საჩაი არა გავაფრენ ახლა. 1 ცალი. აი ეხა ატრაკე მოკვე. ეხლა მოკვე. ხო არ ხადავ $45-იანი. ვა. ცო? აუ ძალიან მევასება. აი, კეისარდენედი და გოლდენ რაღაც რა ქვია, გოლდენ არაბესკო რაღაცა რა ქვია. ეგეიკეი, ეგორი ეგეი არის ჩემთვის ტოპი. ო, ის ძალიან ლამაზი. ბატერფლაი არის. დინახოთ აბა, ჩემ გვიკისროს 8 კატატი. ეს როიალ პალადინი მათ არ ღირს ძვირი. ეგრე მახსოვს ადრე მომწყდა და ხო? $7? რას მელაპარაკები? რა $7 კაცო? $7 ძალიან გამიკვირდა ახლა, რა $7? $7 ნახლად არ მახსოვდა. მოდი აბა. აი ახლა უკვე ესე ძალიან იაფიქრს. $82. 85 დაგვრჩა. მოდი რამე 85-იანი ვნახოთ. აა კიდე რა არის? Trending. აა trending-ში არის ეს кейსები, $58-იანი. აუ trending-ში რაც unavailable. როგორიც და ეს? ანუ მოიცა trending გაწერია და აა sold out. აღარ არის ეს кейსები. ვა. Random skin event case on fire, on fire. ო, ტრეჟერ.
ის რა ბრად სმოკ ახდი რა ბრად ой მე ის რა გოკეთე ის რა იყო კიდე кай რამეს ვერიან კონტრაქტიც არის შეგიძლიათ აქ სკინები შეყარო გვაქვს რამე ისეთი ეს და ეს აუ რამიც ვირიანი ხო x5 hard ხო საშინელება ძალიან ცუდი შეგახსენებ ჩემი პრომო კოდი არის Akebstar საიტზე თუ დადეპოზიტებას დააპირებთ ძალიან კარგი იქნება ჩემთვის პირველ რიგში და თქვენთვისაც იმ თემაში რომ 10% დაგემატებათ ბავშვებო ესეც საიტებზე არც გაერთოთ არაფერი დაიკიდეთ სკინები რაც გაქვთ ის შეირგეთ და არ გინდათ აქ კომარები და რაღაცა ხო სკოლდენ კოილი შეიძლება ძვირიანიც იყოს $50-იანი ну არა ვშვს აი $12-ად გქონდა რაღაც ხო აგერ იულსიო ნახოთ ეს გაჩერდი აი მე ხო არ მიხადავები ბიჭო ეს არაფერი არ არის და აპგრეიდში შევიდეთ ესე იგი აპგრეიდში სანამ შევალთ რამდენი გვაქვს короче პირველი აპგრეიდი როცა აკეთებთ ხალხო რა ეხლა აგიხსნით რაღაცას მინიმუმ უნდა იყოს ესეთი ეხლა განახებთ როგორ მინიმუმ ეს დანა უნდა ერჩიოთ ეს რა ვულკანში ხო და დაატრიალოთ და ამ ხელა აპგრეიდი უნდა გააკეთოთ პირველ რიგში რომ თქვენ თავში მე დარწმუნებულები იყო და წავიდეს მე რიხინით ყველაფერი აი, რატო არ დაგვიგდო ახლა? ის რა გვაქვს? $2 რა თქვა? ის რა? Ticket collect now. ეს არაფერი არა. ის რა გვაქვს? Your tokens collected. Claim. და claim all არის? რა არის? ეს რა არის? არ ვიცი, იან ტოკენს და case. ა, ტოკენებით ხსნი? მოიცადა ერთ ვერ მივხვდი პროსტა. 625 ის მაგ რაღაცა და. ვიცი. ა, всё ясно. არა, ამ ტოკენებად ვერ ხსნი, ტოკენებს აგროვებ ეგეთი кейსებიდან, რომელი кейსებიდანაც აგროვებ ტოკენებს, ეგ გვაჩვენა. მოკლედ, Akebstar-ი არის პრომო კოდი, რო იცოდეთ, შეგიძლიათ. გამოიყენოთ შემდეგ ვიდეომდე. და ლაიქეთ უეჭველი, რომ აქტივობა ვაჩვენოთ, როგორი აქტივობა გვაქვს. სანამ სატესტო და რაღაც რუღაცეები არის. ნახოთ რა იქნება.